მოგესალმებით, ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ შეიძლება გავზარდოთ ფოტოს ხარისხი Google Gemini-ის დახმარებით. საკმაოდ კარგად ზრდის სხვათა შორის, თუ თქვენ გაქვთ უხარისხო ფოტო, მაგალითად ეს არის მაიკლ ჯექსონის ფოტო, რომელიც არის ძალიან დაბალ ხარისხში გადმოწერილი. აი ნახეთ, ძალიან ცუდი ხარისხია და თუნდაც ეს თუპაქის ფოტო, მაგრამ მოდი ამ შემთხვევაში მაიკლ ჯექსონის ფოტოს გავაკეთებ. მხოლოდ და თუ თქვენ გაქვთ უხარისხო ფოტო თქვენი ან ნებისმიერი ადამიანის, თქვენ შეგიძლიათ გაზარდოთ ამ ფოტოს ხარისხი. მოკლედ, პირველ რიგში რას აკეთებთ? უნდა გქონდეთ TikTok-ი, უნდა გადახვიდეთ ჩემს TikTok არხზე, ანუ ისწავლე მეტი უნდა ჩაწეროთ TikTok-ში, უნდა მოიძიოთ აი ეს გვერდი და მერე უნდა იპოვოთ აი ეს ვიდეო Wi-Fi სიხშირის განახლება Samsung Galaxy-ზე. აი ეს ვიდეო უნდა იპოვოთ. ამ ვიდეოს რომ იპოვით, ამ ვიდეოს გახსნის შემდეგ Wi-Fi მიმღების განახლება Samsung Galaxy-ზე. ამ ვიდეოს როცა ჩართავთ, გადახვალთ ამ ვიდეოს კომენტარებში და დააკოპირებთ აი ამ კომენტარს. ნახეთ, აი ეს კომენტარი დააკოპირეთ, ანუ დიდხანს დააჭირეთ და შემდეგ აირჩიეთ copy. ნახეთ, აი copy, ანუ დააკოპირეთ ის. ამის შემდეგ უნდა გახსნათ Gemini, ანუ თუ არ გაქვთ Gemini, შედიხართ Play Store-ში და გადმოიწერთ Google Gemini-ს, აი ეს აპლიკაცია უნდა გადმოიწეროთ. გახსნით ამ აპლიკაციას, შემდეგ აირჩევთ უკვე იმ ფოტოს, რომელიც უხარისხოა და გინდათ გაზარდოთ მისი ხარისხი. მაგალითად დავირჩიოთ აი ეს ფოტო და შემდეგ დავაჭიროთ მზადაა. შემდეგ აი აქ Ask Gemini-ში ჩავსვათ ეს დაკოპირებული კომენტარი, რომელიც დავაკოპირეთ ჩემს TikTok-იდან, კომენტარებიდან და შემდეგ როცა ჩავსვამთ, დაველოდებით რამოდენიმე წამი, რის შედეგადაც შედეგი აქვს გასაოცარი მეგობრებო, აი საკმაოდ კარგ შედეგს დებს, ანუ რაც არ უნდა ცუდი ხარისხის ფოტო იყოს, გადაყავს უმაღლეს ხარისხში მეგობრებო რა. საკმაოდ კარგია. ნუ ეს შეგიძლიათ თქვენ ეს ChatGPT-შიც გამოიყენოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში მე გამოვიყენებ Google Gemini-ს და გაჩვენებთ თუ როგორ შეიცვლება ამ ფოტოს ხარისხი. დავზუმავ, ახლოდან გაჩვენებთ ყველაფერს და ნახავთ თქვენ თვითონაც დარწმუნდებით ამ მის ხარისხში. აი ნახეთ უბრალოდ რა კარგ ხარისხში გააკეთა ეს ყველაფერი. ეხლა ჩამოვიწერ და შევადაროთ იმ არსებულს, რომელიც არის უხარისხო. კარგი, გადავიდეთ გალერეაში და როგორც ხედავთ, ეს არის ხარისხიანი, ანუ გადაიყვანა ხარისხში და ეს არის უხარისხო, აი ნახეთ საიდან სად რა გაგვიკეთა მეგობრებო რა, ნახეთ როგორი უხარისხოა და როგორი ხარისხიანი ამის შემდეგ. სულ ეს იყო მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ ატვირთოთ თქვენი სასურველი უხარისხო ფოტო და გადაიყვანოთ მაღალ ხარისხში. სულ ეს იყო, ნახვამდის.